Almeno se li chiedi, non ha più se li chiedi. Si prenderà un po' di casa. Am problemat vajmet și food ce rot ce როგორც ჩამენ აი როგორც დაამთავრებელ საწყოს ისე უყრით ხოლმე. ციტელს მოძვაძლებთ და ეს ციტელი სიმინდი იყიდება აქ სუბიჩში. ყოველდღე ვყიდულობთ აქ და ვაჭრობთ. იოლი მოსავლელია არც ისერთი. ძალიან კარგები არიან პროლიები. ცილა ხავს 1000 და გავყიდეთ 400 ცალი სამი დღის განმავლობაში 6 დოლარად. ესე იგი ჩავაპარეთ ჩავარიგეთ. და ახლა გვაპირეთ ერთი 10 დღე რომ გავაჩეროთ ეს გაყიდვა და მე ისევე უფრო დიდი რო გახდებიან 7-დან დოლარად გავყიდეთ. ხო, ცუდი არ არის, რა ვიცი, მოგება კი არს. თითეულს დარჩება სადღაც ალბათ ერთი სიდასი იქნება თუ ექსასილარი თითოეული ადამიანი. და ეს იმისთვის არის კარგი, რომ აი სოფელში უფრო არ არის სამუშაო, არ არის არაფერი და კოოპერატივი იმიტომ შექმნილი, რომ აი ამოძრაო მეზობლის ქალბატონებისაც. ხო და უკვე არის 4 თუ 5 ნოემბერია და უკვე რეალიზაციაში გაუშვა. ეს წილები ჩამოვიყანე 23 სექტემბერს. ეხლა ამ პროექტს აი პირველი ის რო დამთავრდება, მე შევისვენებ მარტის ბოლომდე. და მე განახორციელებ ისევ მეორე ეტაპს და ეს უნდა გავაკეთო 3 წლის განმავლობაში. და მართლაც და თუ ვერ დავზარალდი და შედეგიანი თუ გამოვიდა, ქალებისთვისაც უკეთესია რომ გავაგზავნოთ.